ვიწოლოდება ხოლმე. ამ დღეებში ორი წელი გადის საპარლამენტო არჩევნებიდან, რაც ბოლოს ჰქონდა 2020 წელს და შესაძლოა მოლოდინი იყო, რომ ჩემი სიუჟეტი პარლამენტიდან ან მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებზე იქნებოდა. თუმცა დამიჯერეთ პარლამენტეს და ქართულ პოლიტიკაზეც უფრო საინტერესო ამბები ახლა აქ ხდება. მესაქონლეობის გამოფენა 2022-ზე. Numere 33, 35, 36, 41. Kartuli 25 deputatebisgan ganzkhovebit movtsonvar. Mesakhoneobis Expo emsakhureba metskhoveleobis dargis popularizatsias. Popularizatsiidenat sodidan modis ganvitareba da modis uketesi shemosavali rogorc fermistvis asave kvetis. Წარმოდგენილი არის 52-ზე მეტი სხვადასხვა საქონელი, ასევე 50-მდე სხვადასხვა სტრუქტურული კომპანიები, ორგანიზაციები, ასე რომ ინტერესი ძალიან დიდია. Და სწორედ ასეთი ღონისძიებები ემსახურება იმას, რომ ფერმერებმა, ამ სფეროში ჩართულმა სხვა აქტორებმა შეძლონ, რომ თავისი თავის წარმოჩენა მოახდინონ. About how to increase your profitability and your productivity and your food safety standards. ქართველი არ არის? ქართველი არის, შვეიცარიელი. შვეიცარიელი ძროხარი. შვეიცარიელი ძროხარა ქვია? კი, ჰეიდი. კონკურსში იღებს მონაწილეობას. დიახ, კონკურსში იღებს მონაწილეობას, ცოტა ნერვიულობს, მაგრამ არ აქვს შესაძლებელი. წარმატებებს გისურვებთ, ჰეიდი. მადლობთ. რა? რა ქვია? ფოლია. ფოლია, რა მაგარი სახელი ქონია? ნაცელია, ნაცელია. ჯერმანქანაზე ავიდა, ხელა გზა გამოიარა და სტრესული. კონკურსში იღებს ორივე მონაწილეობას, დედაც და შვილიც ესე იგი. ეს აქ დაბადებულია. ის ჩამოვიყვანეთ 3 თვის მაკე და არის მესამე მოიგო ეს მესამე მოგება. დიდი მადლობა. გიოცავთ, მადლობა. დიდი მადლობა, დარჩაულია და მოიგო. დიახ, და მოიგო გითხარი. მოიგო პირველი ადგილი შვიცებში დეკაუნის კატეგორიაში. მეწყალი ძროხები და ვაწარმოებთ ყველს ჩვენი ყველის საწარმოში, რომელიც შვეიცარიულ აგრარულ სკოლას ეკუთვნის. ეს ძროხები არიან შვეიცარიიდან ჩამოყვანილი და ხბოები, დეკეულები, სახარე ხბოები და შემდეგ ზურდი თამად, მაგრამ ძირითადი ხაზი არის ჩვენი ყველის წარმოება, რასაც ვიღებთ ჩვენი ქალბატონებიდან. ყველაზე მეტი სირთულე ჩვენ აქვს ცოდნაში, ცოდნის საშინელი დეფიციტი გვაქვს, საშინელი დეფიციტი სპეციალისტებისა, კონკრეტულად ვეტერინარებისა, ზოოტექნიკოსებისა. მე ვარ სტუდენტი, გვაქვს პრაქტიკის დღეები კვირის განმავლობაში და გვაქვს თეორიის დღეები. პრაქტიკის დღეებში უშუალოდ გვაქვს შეხება ძროხებთან, ხბოებთან, ფერმასთან, ფერმაში ვაკეთებთ ყველაფერს, რაც არის ფერმაში გასაკეთებელი. და ან პრაქტიკის საფუძველზე ეგ არის მთავარი მეთოდი სწავლების იქ, რომ პრაქტიკის საფუძველზე ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ სწავლობ და პრაქტიკაში ივითარებ იმ რაღაცა ცოდნას, თუ სწორი კვები, სწორად უყვებავს, შეგვიძლია მივაღწიოთ როგორც რაოდენობრივად ბევრ ძეს, ასევე ხარისხითაც მაღალს. ფერმის გაკეთებას ვფიქრობ, ოღონდ არ ვარ ჯერ დარწმუნებული, რამდენად შევძლებ და ისეთი პროდუქტი ვაწარმოო, რაც საქართველოში ბევრგან არ გვხვდება, ბუნებრივად სუფთა, ჯანსაღი. მულოცავ წარმატებულ ფერმერობას უსურვებთ და წარმატებებს მომავალში. დღევანდელ დღეს ჰოლშტაინის ჯიშის ფურებში პირველი ადგილი აიღო. ყავს 150 ფური, დიდ პატარა. ვაპირებ კიდე განვითარებას და ფერმის გაზრდას, რომ ვაწარმოო ნედლი რძე.
და საქართველოს მოსახლეობას მივაწოდო ნატურალური პროდუქტი. ქართველი ძროხებიც ვიპოვეთ აქ შვეიცარიის გარდა. ქართველი ძროხებიც არიან წარმოდგენილები. კავკასიური წაბლა. ესეც კავკასიური წაბლა არის და აქეთ არის მეგრული წითელი. წითელა ქვია ამ ძროხას. Მონაწოლი საძოვარზე შენახვის პირობებში 8-9 ლიტრი დღეში. ისინი აკლიმატიზირებული არიან, შეგუებული არიან ადგილობრივ კლიმატურ პირობებს. Მაგალითად, ქართული მთის ძროხა ერთადერთი ჯიშია, რომელსაც უნარი აქვს მთის საძოვრების ათვისებისა, მთის აღმართებზე, ციცაბო აღმართებზე ისეთ ზაფხულის საძოვრების ათვისება, სადაც სხვა ჯიშები უბრალოდ ვერ შეძლებენ. Ამავე დროს მათი პროდუქცია ამ შემთხვევაში რძე გამოირჩევა საკმაოდ მაღალი ხარისხით, როგორც ხიმის, ისე ცილის შემადგენლობით, ისე საგემოვნო თვისებებით. Ძალიან ძვირია საკვები. Რომ განვითაროთ მეტი ხელშეწყობა უნდა სახელმწიფოს მხრიდან. Ხო, აი რა გჭირდებათ თქვენ? აი ფასიანი კრედიტები. ჩვენი ბუნებრივი კლიმატური პირობები, რელიეფი გვაძლევს საშუალებას, რომ მესაქონლეობა ზუსტად იმ დონეებზე ავიდეს, რაც წამყვან ქვეყნებში, ამ დარგის წამყვან ქვეყნებში. მარტო კერძო სექტორი ისათვის ძალიან ძნელი იქნება და აუცილებელია, რომ სახელმწიფომ ქვეყანამაც იზრუნოს, შეცვალოს მიდგომები. Საჭიროა იყოს კომპლექსური პროგრამა მეცხოველეობის დარგის განვითარებისა და კერძო სექტორმა და სახელმწიფომ უნდა ითანამშრომლონ. Თუ შევძლებთ ჩვენ შესაბამისი ცოდნის ტექნოლოგიების დანერგვას, ფერმებში მენეჯმენტის თანამედროვე მეთოდების შემოტანას, ნამდვილად შეგვიძლია, რომ ჩვენ იმ რაოდენობით რძეს, ხორცის და იმ ხარისხის ავაწარმოოთ, რაზეც მოთხოვნა არის საქართველოს ბაზარზე. გაბერწებული ქართული პოლიტიკური სისტემისაგან განსხვავებით, რომელიც ქართულ პოლიტიკას ვეღარ ზრდეს და ვეღარ ხაებს, ვეღარ აწვდის, აქ წარმოდგენილი ყველა ძროხა უხვად იწველება და საკუთარი პატრონებისა და ფერმერებისათვის სასარგებლოც არის და შემოსავლიანი. იქნებ სწორედ ასეთ ადგილებში უნდა ვეძებოთ პოლიტიკას, სადაც ადამიანები ცდილობენ საკუთარი მიმართულებები განავითარონ და იყვნენ თვითმყოფადები.